ura ჩვენ ხედავთ ჩავყავს როგორც გადაული რუსთავსან ქართნებიდან და გვაქვს კატასტროფული მდგომარეობა მოკლედ ერთადერთი ჩვენ რაც დაგვჩენია მოსახლეობას ის არის რომ გამოხატეს პროტესტი იმიტომ რომ ხელისუფლება ამისთვის არაფერს არ აკეთებს გვინდა რომ საზოგადოების ჩეკნებავა მაგონდა ცნობიერება ქარხნებთან დაკავშირებით, გამონაბოლქთან და გარემოსთან დაკავშირებით, მინდა რომ რუსთავი იყოს ეკოლოგიური ქალაქი, ასევე ჩვენი სურვილია რომ არსებული ქარხნები, რაც რუსთავში არიან, ყველა ქარხანამ აბსოლუტურად ამუშავონ ფილტრები და მიიღონ სოციალური პასუხისმგებლობა.